ორმაგი მოქალაქეობის მქონე თურქი ბიზნესმენი ორჰან აქსუკი, რომელიც საჯდელს რუსთავის მე-16 დაწესებულებაში იხდის, საქმის გადახედვასა და პოლიტიკური პატიმრის სტატუსის მინიჭებას ითხოვს. 22 სახელმწიფო ობიექტის ამშენებელი და თავის დროზე წინა ხელისუფლებასთან დაახლოებული ბიზნესმენი აცხადებს, რომ უკანონო პატიმარია და მისი დაპატიმრების მიზეზად წინა ხელისუფლების მიერ გადაუხდელ 7 მილიონ სასახელებს, რომელიც სახელმწიფო ობიექტების მშენებლობისთვის ემართათ. ბიზნესმენის განცხადებით, მას შემდეგ რაც კუთვნილი თანხის მიღება მოითხოვა ახალაიასა და ადეიშვილის სურვილით, ის დააკავეს. მას ბრალი ქრთამის მიცემისთვის, გადასახადების დამალვისა და ყალბი ბუღალტერიის წარმოებისთვის აქვს აყენებული. ორჰან აქსუს საქმეს თაია მახარაშვილი გაეცნო. ორჰან აქსუ 2010 წლის 23 თებერვალს კონკრეტული ბრალდებებით დააკავეს. მისი მთავარი ბრალდება იუსტიციის სამინისტროს მაღალჩინოსნებისთვის ქრთამის მიცემა იყო. ორჰან აქსუ წინა ხელისუფლებასთან დაახლოებული ბიზნესმენი იყო. მან 22 სახელმწიფო ობიექტი ააშენა, მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტროს, იუსტიციის სამინისტროს შენობები, ასევე გლდანის მერვე საპრობილე და დევნილების კოტეჯები გორში. მის დაკავების მიზეზი, როგორც თავად სატელეფონო საუბარში აცხადებს, რეალურად ის 7 მილიონი ლარი გახდა, რომელიც ზემოთხსენებული ობიექტების აშენებისთვის სახელმწიფოს უნდა გადაეხადა, თუმცა სახელმწიფოს თანხა არ გადაუხდია. პირიქით ის ჯერ დააკავეს, შემდეგ გადარიცხული თანხა უკან დააბრუნებინეს მუქარით, ჩამოართვეს უძრავ-მოძრავი ქონება და საპროცესო გარიგებისთვის 7 მილიონი ლარის გადახდა მოსთხოვეს. აქსუ ციხეში არსებულ ზეწოლაზეც საუბრობს და აცხადებს, რომ მას საკუთარი მწამსის მიხედვით რელიგიური რიტუალების შესრულების და ლოცვის საშუალება არ ჰქონდა. მას ყურანი ჩამო მოართვეს და დაუღიეს. ბრალდება რო შეთითხნილია იმას ადასტურებს ჩვენს მიერ წარმოდგენილი ერთ-ერთი ხელწერილი, რომელიც ადასტურებს იმას, რომ ბატონ ორჰანმა არანაირი ქრთამი არ მისცა არავის და პირიქით მან დაქირავებული ბინის სანაცვლოდ გააგზავნა ქალბატონთან ბინის სანაცვლოდ ქირა. რაც შეეხება 210 და 218 მუხლებს, ეს არის აბსოლუტურად შეთითხმული ბრალდება, რასაც სრულად ადასტურებს იმას, რომ დაახლოებით ბოლო წლები 2007 წლიდან მას სახელმწიფოს ბიუჯეტის სასარგებლოდ შეტანილი აქვს 13 მილიონზე მეტი. პოლიტპატიმრების საქმეების შემსწავლელი საპარლამენტო კომისია საქმეს ძალიან კარგად იცნობს. ნანა კაკაბაძე აცხადებს, რომ პოლიტპატიმრების სტატუსის მოთხოვნით მას ძალიან ბევრი ადამიანი მიმართავს, ამიტომ ინიციატივით გამოდის პარლამენტმა მიიღოს გადაწყვეტილება იმის შესახებ, რომ მსგავსი საქმეები სასამართლომ განიხილოს საქმეებზე გადაწყვეტილებების მიღების დაჩქარების მიზნით. კომისია გადახედავ საქმეებს, მაგრამ დიდი ალბათობა იმისა, რომ სწორედ კანონს დავარეგულირებინოთ უკვე პოლიტპატიმრების სტატუსი და არა ვთქვათ პარლამენტი გახდეს ისევ და ესე იგი ვთქვათ ის ორგანო, რომელიც განუსაზღვრავს პოლიტპატიმრობას დანარჩენ პირებს, რომლებსაც წინა ხელისუფლების მხრიდან ჰქონდათ პოლიტიკური დევნა. თურქი ბიზნესმენის საქმის შესახებ უფრო დეტალურად ჩვენს მთავარ გამოშვებაში 9 საათზე შემოგთავაზებთ. მადლობა, ეს თაია მახარაშვილი იყო.